სამცხე ჯავახეთისკენ თუ მოგზაურობთ და რადიოს მოსმენაც გიყვართ, თქვენ სმენას არ გამორჩება რადიო სადგური ნორი. Нори сомхурат ахалс нишнавс, холо картулат асе ишифреба. Нино цминдис сатемо радио. Радиоши дила 9 საათზე იწყება, თათბირითა და დღის დაგეგმვით. Როგორ უნდა შეეკეთ ხოლმე მაგალითად სახელი, გვარი? Коллеги, ჩვენ ნალიური მასინა სიუჟეტა. Я сегодня собираюсь делать. Мосазребებს ერთმანეთ სამენაზე უზიარებენ. Дилис თათბირის მსგავსად ქართულ, სომხურ და რუსულ ენებზე ამზადებენ რადიო გადაცემებსაც. Ასე მუნიციპალიტეტში მცხოვრები ყველა მოქალაქე ინფორმაციას მისთვის გასაგებ ენაზე იღებს. В основном у нас на армянском языке. Ძირითადად გადაცემები სომხურ ენაზე გვაქვს, მაგრამ ახალი ამბები სამივე ენაზე გადის. Ქართული ენის პრობლემა არსებობს, მაგრამ არა ისე მძაფრად როგორც ადრე. Ეს პრობლემა ნელ-ნელა გვარდება. Მაგალითად ადამიანებს, რომლებიც მეურნეობას მისდევენ და მიწაზე მუშაობენ, არ აქვთ мотиваცია ისწავლონ ქართული. Თუმცა ახალმა თაობამ, რომელიც სკოლაში დადის ან თბილისში სწავლობს, იცის ქართული. Ქართული ენის სწავლაში ადგილობრივების დახმარებას თავადაც ცდილობენ. Რადიოში თვეში ორჯერ გადის გადაცემა, რომლითაც მსმენელს ქართულად ასწავლიან მარტივ და ყოველდღიური ცხოვრებისთვის საჭირო დიალოგებს. Კარგად. Хорошо. Გადაცემის წამყვანი რიტა სტამბოლციანია, პროფესიით ეკონომისტი, თუმცა რადგან ქართული იცის, 5 წლის წინ რადიოში თარჯიმნის ვაკანსიაზე მივიდა. Метки в стира, камомива, камомива. Да, камовида, პირველად გამოვედი ეთერში. Ძალიან მომეწონა ჩემი ხმა ნაუშნიკებში. საგანმანათლებლო და გასართობ გადაცემებთან ერთად რადიო ნორის მთავარი მიმართულება ქვეყანაში მიმდინარე ახალი ამბების გაშუქებაა. Основном мы охватываем весь муниципалитет. Тэлс муниципалитетс ბარავთ. Всаუბრობთ იმ პრობლემებზე, რომელიც მუნიციპალიტეტშია. Социальные проблемы, გზა, канализация. Мосахლეობაც გვირეკავს, რომ მოვამზადოთ რეპორტაჟი ამა თუ იმ თემაზე. ჩვენ ვართ ხიდი ადგილობრივ ხელისუფლებასა და მოსახლეობას შორის. სათემო რადიოს მთავარი დანიშნულება ის არის, რომ თემის ყველა წევრის ხმა ისმოდეს. Სწორედ ამიტომ რადიოში მუდმივად არიან მოხალისეები, ადამიანები, რომლებსაც ჟურნალისტიკა აინტერესებთ. სტაჟირების გავლა და საავტორო გადაცემების გაკეთებაც შეუძლიათ. ასე მოხალისედ მივიდა რადიოში მარტინ აროიანი. დღეს კი ის უკვე შტატიანი ჟურნალისტია. Урмен сксемнаранից რო ეს ორი წელი მოხალისედ მუშაობდი. შემდეგ მომეწონა და დაიწყე საავტორო გადაცემების გაკეთება. გასული წლიდან კი უკვე შტატიანი ჟურნალისტი ვარ. უბრალოდ რთული ის არის, რომ სოფლიდან მიწევს ნინო წმინდაში ჩამოსვლა. ხანდახან დიდხანს მიწევს ცდა, რომ გამვლელმა ავტომობილმა გამოიაროს და ქალაქამდე წამომიყვანოს. არის შემთხვევები, როდესაც საზოგადოებრივი ტრანსპორტით ან ტაქსით მოვდივარ, თუმცა ეს დამატებით ფინანსებს მოითხოვს. Пират სირთულეებს ხშირად პროფესიული ცემატება. ეს განსაკუთრებით თვალსაჩინო მაშინაა, როდესაც ქუჩაში ადგილობრივების ჩაწერას ცდილობენ. Было для меня очень трудно и тогда ещё. ყველაზე რთული იყო და არის ქუჩაში ადამიანების გამოკითხვა. ზოგი უპრობლემოდ თან ხვდება, მაგრამ უფრო მეტი უარს ამბობს. ბევრჯერ ყოფილა, როდესაც მიკროფონით მიდიხარ და ისინი იწყებენ ყვირილს. შენ ვინ ხარ? რატომ წერ? არა და ჯერ არ ვიწერ. უბრალოდ კითხვა მინდა დავსვა. მიკროფონის გარეშე მოგიყვებიან ყველაფერს, თუმცა როცა ინტერვიუს ჩაწერას თხოვ, გეუბნებიან რომ შენ ხომ ხედავ რა ხდება და მოყევი შენ თვითონო. რადიოში 4 ჟურნალისტი და ორი წამყვანი მუშაობს, რომლებიც მსმენელს ახალ ამბებს 24 საათის განმავლობაში უყვებიან. ნორის მოსმენა მუნიციპალიტეტში მცხოვრებ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია, თუმცა 14 წლის წინ, როდესაც რადიოს ისტორია იწყებოდა, ყველაფერი სხვანაირად იყო. Наверное, была бюрократия, не было лиц. Гаурковელი მიზეზები, სავარაუდოდ ბიუროკრატიული მიზეზების გამოწლების განმავლობაში ვერ შევწელით ლიცენზიის მიღება. თუმცა სხვადასხვა გზას პოულობდით, რომ ჩვენი ხმა მსმენელისთვის მიგოწდინა. მაგალითად, ქალაქში დავამონტაჟეთ ხმის გამაძლიერებლები და ქუჩაში ადამიანებს შეეძლოთ ჩვენი რადიოს მოსმენა. რადიოს საარსებოდ ფინანსები სჭირდებოდა, ამიტომ 2012 წელს ოფიში სკოლის მოსწავლეებს ინტერნეტს ასწავლიდნენ და მიღებული შემოსავლით რადიო გადაცემებს ამზადებდნენ. 2012 წელს შემოვიდა ინტერნეტი და ამიტომ ინტერნეტ რადიო გავაკეთეთ. მიუხედავად იმისა, რომ ინტერნეტში შეიძლებოდა ჩვენი მოსმენა, არ ქონდა სიხშირე და ამიტომ ყოველ წელს მაინც ვცდილობდით ლიცენზიის მიღებას და შექონდა განაცხადი კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში. 2015 წელს კი საბოლოოდ მოქცეს ლიცენზია 10 წლით. რადიოში დასაქმებულებიდან პროფესიით ჟურნალისტი არც ერთი არ არის. ყველამ ტრენინგი გაიარა და მუშაობა ამის შემდეგ დაიწყეს.
დღეს მათთვის ყველაზე მთავარი ადამიანებისთვის ზუსტი ინფორმაციის მიწოდება და მათ პრობლემებზე საუბარია. იციან, რომ საკუთარი საქმით სხვისი ცხოვრების უკეთესობისკენ შეცვლა შეუძლიათ. Там и губа шоу сам, си уже ты свистер, а смотри, армата бебим до усрод, чё с коллегами, с ниньоцмидитан.